სახელითა მამისათა, დაძისათა და წმინდისა სულისათა, ჩვენთან არს ღმერთი. ქრისტეს მიერ საყვარელნო, ძმანო და დანო, გილოცავთ ამაღლების დღესასწაულს. დღეს ძალზე მნიშვნელოვანი დღე არის თავისი სულიერი საღვთისმეტყველო დატვირთვით. როგორც ბრძანებს წმინდა წერილი, მაცხოვარი ამაღლდა ზეცად ელეონის მთიდან თავისი მოწაფეების თან დასწრებით აკურთხა ისინი და დაბრუნდნენ მოწაფეები სიხარულით და ელოდებოდნენ გარდამოსვლას სულისაწმინდისა, ელოდებოდნენ მოსვლას ნუგეშინის მცემელისა. როგორც წმინდა მამები ბრძანებენ, ქრისტეს აღდგომამ ჩვენ ყველას მოგვანიჭა გამოხსნა ჯოჯოხეთიდან, მაგრამ ქრისტეს ამაღლებამ ჩვენ მოგვანიჭა განხრტობილი სხეულით შესაძლებლობა ცათა სასუფეველში შესვლა. შესვლა იქ, სადაც კვიდრობს ღმერთი, ქერუბიმნი და სერაფიმნი, სადაც არის წმინდანთა დასი. მაცხოვარი ზეცად ამაღლდა თავისი კაცობრივი სხეულით, მაგრამ უკვე არა იმგვარით, რომელიც მას ჰქონდა აღდგომამდე, არა ისეთით, როგორიც ჩვენ გაგვაჩნია, ანუ ხორცით, სხეულით, რომელსაც შია, წყურია, სტკივა, სცივა, არამედ ეს იყო უკვე სხეული, რომელშიც აისახებოდა ღვთაებრიობა მონიჭებული სხეულისათვის ღმერთ კაცის მიერ. და ამიტომაც ჩვენი სხეული ქრისტეს მიერ საყვარელნო, როგორც ბრძანებს მოციქული, არის ჭურჭელი სულისაწმინდისა. როგორც ბრძანებს მოციქული, ვინც გაღწნას სხეული თვისიო, იგი გაღწნას ღმერთმანო. ადამიანის სხეული ისეთივე ძვირფასია, როგორც ადამიანის სული. რა თქმა უნდა, სული პირველია და აღმატებული, მაგრამ სხეული არის მნიშვნელოვანი იმით, რომ სულში, რომელიც მიისწრაფის ღვთისაკენ და რომელიც კვიდრობს სხეულში, ამ სულთან და ამ სხეულში მოდის მადლი სულისაწმინდისა და განხრტობას ანიჭებს მას. და მაშინ უკვე ადამიანი აქ დედამიწაზე მყოფი იწყებს მიმსგავსებად ქრისტესი. მას მის სხეულს ეძლევა ისეთივე თვისებები, როგორც ქრისტეს სხეულს ჰქონდა. მას ახასიათებს კეთილსურნელება, მას ახასიათებს სასწაულთ მოქმედება. ეს ყველაფერი ჯერ კიდე პროცესი არის, რომელიც არ არის დასრულებული, ანუ განხრტობა კიდევ ამის შემდგომ მოდის, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ მოციქულთა ცხოვრებაში, რომ არ იყვნენ მოციქულები განხრტობილნი ჯერ, მაგრამ მათ ღვთისაგან ჰქონდათ ბოძებული ძალა, რომ განეკურნათ უძლურნი, აღედგინათ მტარნი, დაედრგუნათ გველი და ღრიანკალი. მაგრამ სულიწმინდის მოსვლის შემდგომ, მაცხოვრის ამაღლებისა და სულიწმინდის მოსვლის შემდგომ, მათმა სხეულმა შეიძინა სხვა თვისება,
მათი ჩრდილიც კი მაკურნებელი იყო, მათი ოფლიც კურნავდა ადამიანებს. ადამიანები ეხებოდნენ მათ სამოს და ხებულობდნენ კურნებას. ასე მოქმედებს წმინდანის სხეულში მადლის სულისაწმინდისა. ამიტომაც ქრისტეს მიერ საყვარელნო, ჩვენი სხეული ეს არ არის როგორც იყო ზოგიერთ მწვალებლობაში გავრცელებული, ეს არ არის სატუსაღო სულისათვის. დღესაც ზოგიერთ აღმოსავლურ რელიგიაში მიაჩნიათ, რომ სული ეს არის სულის სატუსაღო, რომ სხეული უნდა დაიდრგუნოს მაქსიმალურად, სხეულს არ ჭირდება არანაირი პატივის მიგება, სხეული არაფერს არ წარმოადგენს, იმიტომ რომ ის სულისთვის არის შემბოჭველი და უნდა გამოთავისუფლდეს სული და საბოლოო გამოთავისუფლება ეს არის, როდესაც დაუტეებს ამ სხეულს. ამიტომაც ზოგიერთი აღმოსავლური რელიგია სხეულს მიწას კი არ მიაბარებს, არამედ ის წვავს მას. ამას სხვადასხვა განმარტებას აძლევენ, რომ აღმოსავლეთში შეიძლება იყოს საშიში ეპიდემიის გავრცელება, სიცხეებია, ამიტომაც მიწაში რომ დაიმარხოს, მაინც საშიშია, სადმე დროის განმავლობაში რაღაც ან ნიაღვარმა, ან უპატრონობა მეგსაფლაები არ გახსნას და ასეთი სახით არ მოხდეს ეპიდემიის გავრცელება. მინდა გითხრათ, ეს მეორე ხარისხოვანი მოსაზრებებია. სხეულის დაწვას აქვს თავისი რელიგიური მნიშვნელობა. ეს რელიგიის შინაარსიდან მომდინარეობს. ჩვენ კი სხეულს მივაბარებთ დედამიწას და დედამიწას მიბარებული სხეული ხორცი უფრო მეტად დაიშლება, განიხსნება და ისევ იმ მიწაში ყოფი სხვადასხვა მინერალების სახით დაუბრუნდება მიწას, რომლისაგანაც ის შექმნილი არის. ამიტომაც სანამდე ჩვენ ვართ წუთი სოფელში, ჩვენი სხეული სწორად უნდა გამოვიყენოთ. სხეულის პატივისცემა არ ნიშნავს იმას, რომ შენი სხეული ყოველ დღე ნელსაცხებლელით დაზილო, არ მოაკლო მას აბაზანები, ფუფუნება არ მოაკლო. სხეული ჩვენ გვჭირდება იმისათვის, რომ მადლის სულისაწმინდისა მოვიდეს ჩვენ სხეულში. ამისათვის კი, რომ მოვიდეს მადლის სულისაწმინდისა, სხეული უნდა განიწმინდოს. განიწმინდოს ვნებათაგან. ამიტომაც ვხედავთ ჩვენ მამათა ცხოვრებაში, მოღვაწეთა ცხოვრებაში, რომ თითქოს ისინი სხეულზე არ ზრუნავდნენ. ისინი არ აქცევდნენ ყურადღებას ტკივილს, სიცხეს თუ შიმშილს. პირიქით, ისინი ბოჭავდნენ თავიანთ სხეულს, გათანგავდნენ სხეულს, მაგრამ რისთვის? განა იმიტომ, რომ ეგ სხეული მათ სძულდათ ან ეზღებოდათ. ქრისტიანული სწავლებით სხეულის დაზიანება არის ცოდვა. ადამიანს არ აქვს უფლება, რომ სხეული დაიზიანოს. არ აქვს უფლება, რომ სხვისი სხეულიც დააზიანოს. იმიტომ რომ ადამიანს მთლიანობაში განიხილავს
ეკლესია ერთ შემადგენელს სულისა და ხორცისა, რომელშიც სული არის აღმატებული, მაგრამ ხორცი არის იმისათვის, რომ სულის სარწმუნოებით და სულის შემართებით მას მოენიჭოს მადლი, მოენიჭოს განმხრობა და აი ასეთი განმხრობილი სხეული ამაღლდება ზეცად და იქნება იქ, სადაც ღმერთი მკვიდრობს. ამიტომაც დღევანდელ დღეს აქვს ღრმა საღვთისმეტყველო შინაარსი. ქრისტე სულით კი არ ამაღლდა, ქრისტე ამაღლდა სხეულით. იმ სხეულით, რომლითაც ის ეცხადებოდა მოციქულებს 40 დღის განმავლობაში, იმ სხეულით, რომელიც გადიოდა დახურულ კარში, იმ სხეულით, რომელიც საფლავში დაიდო, იტვირთა ყველა ტანჯვა და წამება და აი ეს სხეული დაჯდა მარჯვენით მრთისა და მამისა. ამიტომაც ქრისტე არის ზეცად პირველი ამაღლებული. შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ როგორ არა, ჩვენ ხო ვიცით, რომ ილია იქნაო აღტაცებულიო ზეცადო, მაგრამ ილია წინასწარმეტყველის შემთხვევაში ჩვენ გვას როგორი აღტაცება, ცეცხლოვანი ეტლით იქნა ილია აღტაცებული და როგორც მამები ბრძანებენ, ის კი არ დამკვიდრებულა იქ, სადაც ღმერთი არის, არამედ ის დამკვიდრდა ეთერში, რომელიც არის დედამიწასა და ზეცას შორის. ასეთი ადგილი დედამიწის ირგვლივ ჩვენ ვიცით, ჩვეულებრივად იგივე ასტრონომიიდან ვიცით, რომ გინდა ბიოლოგიიდან რომ არსებობს ბიოსფერო, რომელიც გარს არტყავს დედამიწას. შემდგომ არსებობს კოსმოსი. სხვადასხვა მეცნიერები ამბობდნენ, რომ არსებობს საერთოდ კიდევ ისეთი სფერო, სადაც ინფორმაცია გროვდება. ზოგი მათგანი სტრატოსფეროს უწოდებდა მას. და აი ქრისტე კი ამაღლდა აი ამ სხეულით, ყველანაირი გარე, თქვათ ასე რომ თქვათ დამხმარე საშუალებების გარეშე ამაღლდა ზეცად და აკურთხა თავისი მოწაფეები და დაპირდა მათ კვლავ რომ მოვიდოდა სული წმინდა ნუგეშინის მცემელი, რომელიც მათ მიანიჭებდა სისავსეს სიბრძნისა და სისავსეს ღვთაებრივი მადლისა. ამიტომაც ხარობდნენ მოციქულები, თუ წინათ ჯვარზე ისინი ჯვართან მყოფები იყვნენ შეშინებული და გლოვობდნენ თავიანთი მასწავლებლის ჯვარცმას და ვერ ქონდათ გააზრებული სიტყვები იმისა მაცხოვრისა, რომ მესამე დღეს აღდგებიო. ახლა უკვე როდესაც ის განშორდა მათ ჰქონდათ სიხარული, იმიტომ რომ იყვნენ უკვე განსწავლილნიც, უკვე მათ ჰქონდათ მაგალითი და სახე აღდგომისა, მრავალი საიდუმლო მოისმინეს მათ მაცხოვრისაგან ამ დღეების მანძილზე, საიდუმლო სულიერი ცხოვრებისა და ზეციური სასופველისა და ელოდებოდნენ სულიწმინდის მოსვლას
რომელიც აღავსებდა მათ სიბრძნით და სულიწმინდის მოქმედებით. ასე რომ ქრისტეს მიერ საყვარელნო ჩვენც უნდა მივისწრაფოდეთ იმისკენ, რომ მივიღოთ მადლის სულისაწმინდისა. ჩვენ ამ მადლს ღებულობთ, ეკლესიური ცხოვრებით ღებულობთ, მაგრამ მცირეა ჩვენთვის ბოძებული მადლი და ჩვენში მოქმედი მადლი, არა იმიტომ, რომ ღმერთი რამეს აკავებს. ღმერთს პირიქით სურს და უხარია, რომ ჭარბად მისცეს ყველა ადამიანს ის, რაც ღმერთს ადამიანისათვის სურს მისაცემად. ჩვენ ვერ ვიტევთ, ჩვენ არა გვაქვს ის თავისუფლება სულისა, ის კარგი შინაარსით ნათქვამი, რომ განწმენდა სიცარიელე ნებათაგან, რომ მოვიდეს მადლის სულისაწმინდისა და ეს ჩვენი სიცარიელე შეავსოს თავისი მოქმედებით. სიცარიელე არა რაღაც დაშრეტისაგან ბნებათა ღელვის, არამედ გულისხმობს სიცარიელეს, როდესაც ამოიწმუნდება, ამოსუფთავდება ადამიანის გული და ის იქნება ასეთი განწმენდელ მდგომარეობაში და მომლოდინე სულიწმინდის მოსვლის და დამკვიდრებას მასში. ამას გულისხმობ და როდესაც ეს მოხდება, მაშინ უკვე ადამიანი დედამიწაზე ყოფი არის ზეცის მოქალაქე, არის მკვიდრი ცათასასუფეველის. მაშინ ადამიანი დედამიწაზე მყოფი უკვე განიცდის მარადიულ სიცოცხლის საწინდარს, მარადიული სიხარულის გრძნობით ივსება ის. ამიტომაც ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ამ საქმეში, სულის ცხოვნების საქმეში ჩვენ სხეულსაც აქვს მნიშვნელოვანი ადგილი დაკავებული. ჩვენი სხეული ემსახურება სულის ცხოვნების საქმეს. ემსახურება, როდესაც მოვდივართ ტაძარში, ვდგავართ ლოცვაზე, ლოცულობთ, ვაკეთებთ მეტანიებს. სხეული ემსახურება მეორე ადამიანს, სიკეთეს ქმნაში ღებულობს მონაწილეობას. მაგრამ ამასთან ერთად უნდა გვახსოვდეს, რომ ვნებათაგან განთავისუფლებაც სჭირდება ამ სხეულს. ვნებათაგან განთავისუფლება ერში ყოფი ადამიანისათვის შეიძლება თქვათ, რომ ეს მიუღწეველია, ვინც ოჯახში ცხოვრობს, ვისაც ყავს მეუღლე, შვილები. არა, ასეთი ადამიანიც იწმინდება. იწმინდება უფლის სიტყვის დაცვით, ცნებების შენახვით. იწმინდება ეკლესიური ცხოვრებით და სიკეთის ყოფით. ეს განწმენდის პროცესი ადამიანისათვის, რომელიც ცხოვრობს ეკლესიურად, ეს მუდმივი პროცესია. არავინ არ ავალებს ადამიანს, რომელსაც ყავს მეუღლე, რომ მან ბერული სამონაზვნო აღთქმა დასდოს უბიწოებისა. მაგრამ მას ეუბნება ეკლესია აუცილებლად ამას ეტყვის მოძღვარი, რომ გარდამეტებული ვნება ადამიანმა
ამ გარდამეტებულ ბნებას უნდა დაუპირისპიროს თავშეკავება და ეს არის ეკლესიაში ჩვენ ხედავთ, როდესაც ცხოვრობთ ეკლესიურად, ვინახავთ მარხვებს, ოთხშაბათსა და პარასკევს, ზიარების დღეებს. არ ვაძლევთ საშუალებას, ცოდვას, რომ ლაღად შემოვიდეს ჩვენში. და როცა ამას ჩვენ ვცდილობთ, მაშინ ხდება ჩვენი განწმენდა. ადამიანი იწმინდება. როდესაც ადამიანი ცდილობს, რომ არ განიკითხოს მეორე ადამიანი, როდესაც ადამიანი ცდილობს, რომ ბრისხანებას არ მისცეს უფლება, რათა მისი გონება და გული შეიპყროს, ადამიანი იწმინდება, ადამიანი სხვაგვარი ხდება მისი გული და აი ამ მდგომარეობის შესაბამისად იქნება მისი ღვთის წინაშე დადგომა ქრისტეს მიერ საყვარელმა. ჩვენ გვითქვამს ქადაგებაში, რომ უფლის წინაშე როცა წავდგებით, ჩვენი იქ კი არ იქნებიან, რომ ვიღაცა მაინც და მაინც გარდმოვა და წაიკითხავს არზას, რომ აი ეს ცოდვები ჩაიდინა მაგან, ან ეს არ ჩაუდენია, ან ეს სიკეთეები ჩაიდინა მაგან. და ჩვენ თუ არ წაიკითხეს, ესე იგი არაფერი არ გამოჩნდება. არა. ჩვენს სხეულზე, აი იმ უნივთო სხვაგვარ სხეულზე იქნება ნიშანი ყველანაირი ჩვენი ცოდვითი მიდრეკილების, ჩვენი მისწრაფებების, კეთილის თუ ბოროტის. ჩვენი სხეული ატარებდეს იქნება ამ ნიშნებს და არ ჭირდება ამას არანაირი, თქვათ, გრაგნილები წაკითხული ანგელოსთა მიერ. ჩვენი სინდისი და ჩვენი სხეული იქნება ჩვენი მამხილებელი. ამიტომაც ჩვენ სხეულს სწორი დატვირთვა მივცეთ ქრისტეს მიერ საყვარელმა. ვამსახუროთ იგი ღმერთს, ვამსახუროთ იგი ჩვენი სულის გადარჩენის საქმეს, ვამსახუროთ ის ჩვენ საყვარელ ადამიანებს. და მაშინ, როცა ყველა ასე მოვიქცევით ღვთის და ერთმანეთის მიმართ, მაშინ სიხარული გვექნება ყველას. ამ სიხარულს მივიღებთ ღვთისაგანაც და ერთმანეთისაგანაც მივიღებთ მრავალ სიხარულს. ღმერთმა ყველას მოგცეს ამის სიბრძნე და ამის ძალა. მრავალს დაესწარით.